ეუ რა სისხია, იო. საურია! საურია! ამდენ წუთში გადიხარ შენ? თუ არ გახვალ ჩემ ფეხებს, აი. <laughs> საურია ჩემ. აბა, თბილისია, თბილისი! 10 წუთში თბილისია, თბილისი! ა, გავიდა თბილისი! არა გელაია გადიხარ? თბილისი. რა გატირეს? ვიცი, მშობლებს დაეკარგე? მშობლები თბილისში სადგურზე მელოდებიან. მე თბილისში მივდივარ. მერე მაგის გულის ატირი ხარ? კაცი რო ქუთაისს დატოვებს, სატირალი აბა რა არის? კაი, ბიძია, კაი, არ ინერვიულე. მოდი შენ ჩემთან აგერ, მოდი აგერ დაგაჯენ, წინ დაგაჯენ, ბიძია. შე, ბიძია, შე მაქ. აბა, თბილისს გავიდა 10 წუთში თბილისს! ნაყინი! თბილისს! ნაყინი! თბილისს! ნაყინი! რა გინდა, ბიჭო, რას გადემე კიდე? წადი ეგერ სამტრედიის მარშრუტკას და დეიძახე, უფრო კარგად გამოგივა. სამტრედიის ნაყინ! სამტრედიის ნაყინ! ადე ბიჭო, მოცილი და კიდე აი ხო ვერ გადი ბიჭო, იქ ითქვა. 10 წუთში თბილისს! გეშინა მზი. რამდენ ხანში გადიხარ? 10 წუთში თბილისს! ხაშურს გეივლი? არა, ბიძია, სპორტულები მაცვია და ყარავახტები. გემივლი, აბა რას ვიზამ? <laughs> გადაგრეს, მე ახალგაზრდები. გემივლი, ბიძია, ხაშურს, აბა რას ვიზამ? გემივლი, მაგრამ ნელა გემივლი. ამას წინებზე, ბიჭო, ჩქარა გევიარე ხაშურში და ჭკვიანმა კამერამ 100 ლარიანი ჯარმა არ დამიწერა? არ ყოფილა ვაგი, ჭკვიანი. ჭკვიან კამერას რა უნდა ხაშურში? ჩემი ბიძია, შენ რაც აქ ნახატ ხარ, რა შუჩუტებული ამ სიცხეში. წამოდი დაგაჯენ მე შენ, წამოდი, წამოდი. მოდი აქ. აი რა. ესე იგი გადე. აბა! შეიწიეთ, შეიწიეთ. ობა. შეიწიეთ, შეიწიე. ქალბატონო, შეიწიე, კაბა შეიწიე. ნუ გადამირიე ახალგაზრდა ბავშვ, შენ გეუბნები. ეს მცველია. აა, თბილისი 10 წუთში გავიდა, თბილისი! 10 წუთში გამდივარ, 10 წუთში! თბილისი, 10 წუთში! ბიძია! ო, ბიძია! რო წავალთ მაღაზიასთან, გამიჩერ ერთი. რა გინდა, ბიძია მაღაზიასთან? რა მინდა და 1 საათია იძახი, 10 წუთში გავდივარ, 10 წუთში გავდივარო. გადავალ მაღაზიაში, ელემენტს მაინც გიყიდი, გაფუჭებული გაქვს, გონია მასა 10. აი, ოხერი ხარ, ბიძია, შენ ხარ ხარ, დაჯექი მანქანა და წაგიყვან. აბა, თბილისი 10 წუთში, თბილისი გავიდა! აბა, თბილისი 10 წუთში, თბილისი. თქვენ რიკოძე ხო ჩერდებით? რიკოძე რა მინდა, გაზ ვარ ვჩერდები რიკოძე. იქნება ხალხს ქვშია ან გვწყურია. ე, თუ ქშია და თუ გწყურიათ, აგერ ვჭამოთ, დავლიოთ და მერე წევიდეთ თბილისში. მაგი კაი აზრია. კაი აზრია, აბა რაია, თან იქადაც იმდენი ფულის გადაყრას, აქადა ლარი 30 ხინკალი. მაღაზიის ფასებში სასმელი, რა გინდა, სულო, გილო, არ ჯობია? კი. ო და წევიდეთ, აბა თბილისს გავიდა 10 წუთში თბილისს.